ფიზიკური დაპირისპირების ფაქტი სამარშრუტო ხაზების გამოსოფელ მარტყოფში მომხდარ ფაქტს საქართველოს ტრანსპორტის პროფკავშირების პრეზიდენტი გამოეხმაურა. ლავრენტი ალანიას განცხადებით, თბილისი მარტყოფის სამარშრუტო ხაზის მძღოლ ზაზა სალთხუციშვილს ხაზის დატოვება მოსთხოვეს წინააღმდეგობის გაწევის შემდეგ კი ფიზიკურად გაუსწორდნენ. უკვე ცნობილია პირი, ვისთანაც სალთხუციშვილს კონფლიქტი მოუვიდა. საქმე სამართალდამცველები სწავლობენ. დაკითხვის დროს ზაზა სალთხუციშვილი შეუძლოდ გახდა, რის გამოც მისი ჰოსპიტალიზაცია გახდა საჭირო. აღსრულ სამარშრუტო ხაზებზე დავა ერთი წელია მიმდინარეობს. ვინმე ნერონ გოგოჩაშვილი გაუგებარი პიროვნება, რომელმაც მოინდომა, რომ თავისი ბიზნესი ამ ძღოლების ხარჯზე მოაწყოს თავის ცხოვრება და ბიზნესი გამართოს, ფაქტურად ერთი წლის უკან იყო მან გაფიცვა, ხელი შეეშალა, კანონიერად მომუშავე, ჩვენი წლის განმავლობაში ეს მარშრუტი მუშაობდა და ამ ხალხმა არ მიიღო, რომ ცხვირწინ გაუხსნეს ავტოსადგური. ჩვენი მოთხოვნა ის არის, რომ ერთხელ და სამუდამოდ ხელისუფლება მიიღოს კანონი ტრანსპორტის რეგულირების შესახებ, ერთხელ და სამუდამოდ პასუხი აიღოს ყველამ იმაზე, რომ არ შეიძლება ადამიანის ფიზიკური შეურაცხყოფა და არ შეიძლება კიდევ ვინმეს ბიზნესი წართმევა. ეს ჩემ მეგობარს ხელი შეეხო ნერონ გოგოჩაშვილი სოფელ მარტყოფში, რომელიც გადაუდგა და უთხრა ჩვენ ზაზა სალთხუციშვილმა, რომ აბა საბუთები მაჩვენებდა, რა გააკეთა საბუთები, რომ მუშაობდა ჩვენ ლუკმას ჭამო. გადაუდგა და გაყარები, რომ გააღო და აი ესეთი საბუთები უნდა გქონდესო, იმან გამოტაცა ეს საბუთები დაუჭმუჭრა და მანქანიდან დაარტყა წიხლი, რომელიც ამ შედეგად არის ცუდად. ახალგაზრდა მამაკაცი ამჟამად გამოკვლევის სტადიაშია, მდგომარეობა მძიმე არ არის, სტაბილური მდგომარეობა, ჰემოდინამიკა და მაჩვენებლები, ყველა პარამეტრი არის სტაბილური. ამჟამად გამოკვლევის სტადიაშია, უკეთება რენტგენი, უკეთება ეხოსკოპები, გამოკვლევა ანალიზები.